მე და დროს ვეღარ შეხედავ. მე და ქუმი ამის რა საქმე აღავაკეთებ რა ჩამახო. ამ დარბაზებში რუსული კანონის წინააღმდეგ აქციებზე დაკავებულ ათივე პირზე განაჩენი უკვე დადგა. ამ ვიდეოში თავს მოვუყრით მათ შესახებ ინფორმაციას და კიდევ ერთხელ მოგიყვებით თუ როგორ დასაჯა სისტემამ ისინი. დავიწყოთ გიორგი შანიძით. ის სამეთვალყურეო კამერების დაზიანების გამო მაისში დააკავეს. მის საქმეზე განაჩენი ერთ-ერთი პირველი იყო. სექტემბერში მოსამართლე მიხეილ ჯინჯოლიამ მას 4 წელი მიუსაჯა. 4 დღეში პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა კი ის შეიწყალა. პრეზიდენტის ასეთი მყისიერი გადაწყვეტილება სხვა ბრალდებულებმა აღიქვეს სიგნალად, რომ სალომე ზურაბიშვილი მათაც შეიწყალებდა. ამის გამო მათმა დაცვის მხარემ სტრატეგია შეცვალა. იმ იმედით, რომ სწრაფი მართლსაჯულების შედეგად საქმეების განხილვა სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობის ვადაში მოესწრებოდა. თუმცა ყველაფერი ამ გეგმით არ განვითარდა. ომარ ოკრიბელაშვილი, საბა მეფარიშვილი, გიორგი ოკმელაშვილი, გიორგი კუჭუაშვილი. მათი ადვოკატები ოქტომბრიდან მოყოლებული საქმის განხილვის მიზანმიმართულ გაჭიანურებაზე საუბრობდნენ. მოსამართლის ავადმყოფნის, პროკურორის შვებულებაში გასვლის თუ სხვა ფორმალური მიზეზების გამო მათ საქმეებზე განაჩენი იანვარ-თებერვალში გამოცხადდა. მაშინ, როცა უკვე პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მათი შეწყალების შესაძლებლობა აღარ ჰქონდა. ომარისა და საბას ისტორია პუბლიკის მკითხველისთვის კარგად ნაცნობია. 400 ლარიანი ლითონის ჯებირის დაზიანების გამო მათ ისეთი მუხლი წარუდგინეს, რაც ჯგუფურად მოქმედებას გულისხმობდა და შესაბამისად სასჯელიც უფრო მკაცრი ემუქრებოდათ. აღსანიშნავია, რომ სწორედ ეს მუხლი ქართულმა ოცნებამ კანონმდებლობაში პირველ რუსულ კანონზე საპროტესტო აქციების შემდეგ დაჩქარებული წესით მიიღო. ჯებირების საქმეზე განაჩენი 20 იანვარს გამოცხადდა. ამ დღეს ომარ ოკრიბელაშვილი 20 წლის გახდა. სასამართლომ ისინი დამნაშავედ ცნო წარდგენილ ბრალში და 2 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მათ ციხეში ჯამში წელიწადნახევრის გატარება მოუწევთ, ერთი წელი კი პირობით მსჯავრად ჩაეთვლებათ. ეს საქმეზე გაფორმებული საპროცესო შეთანხმების პირობებია. ამავე დღეს გახდა ცნობილი 20 წლის ფრიდონ ბუბუტეიშვილის განაჩენიც. მას მოსამართლე ზვიად შარაძემ 5 წელი მიუსაჯა. ფრიდონს მეხანძრე მაშველისთვის ქვის სროლას ედავებოდნენ. მომიტინგეებს უტყავდნენ. აი ატყებდნენ პირდაპირ იმ სიტყვის მნიშვნელობით. მე თავი ჩავთვალე ვალდებულად დამიცვა სუსტები და ხელს ვკრავდი. ეს კი გიორგი ოკმელაშვილია. მას პოლიციაზე თავდასხმის მუხლით 5 წელი მიუსაჯეს. ეს კადრები კი დევს გიორგი კუჭუაშვილის საქმეში. სპეცრაზმელისთვის ნახევრად ცარიელი ბოთლის სროლის გამო მას 4 წელი მიესაჯა. 5 წლით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა კიდევ ერთ ბრალდებულს, ირაკლი მეღვინეთუხუცესს. ის რუსული კანონის წინააღმდეგ აქციებზე დაკავებული ერთ-ერთი ბრალდებული იყო. რაც შეეხება დავით კოლდარს, პოლიციელის მანქანის დაზიანების გამო მას 2 წლითა და 3 თვით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უარი განაცხადა მისთვის ამნისტიის გავრცელებაზე. ბრალდებულთა შორის ასევე იყო ანდრეი რაუტბერგი, სამეთვალყურეო კამერების დაზიანების ბრალდებით. პუბლიკის ინფორმაციით მას მორიგების შედეგად 3000 ლარის ჯარიმა დაეკისრა. რაც შეეხება მეათე ბრალდებულს ვაჟა დურგლიშვილს, მისი განაჩენის შესახებ ინფორმაციას არც პროკურატურა და არც სასამართლო არ გვაწვდის. ახლა უკვე ამ კედლებში არჩევნების შემდეგ აქციებზე დაკავებული 50-მდე პირის სისხლის სამართლის საქმეების განხილვა გრძელდება.